დიდი მადლობა ყველას. კი ბატონო, ერთი სიტყვა თქვით. არა, ერთი სიტყვა ვიტყვი ახლა. უბრალოდ რადგან გადაცემა დასრულს ვახტო. ესე იგი, ალეკონ გაომიწვია დებატებში. დებატები შედგა. ახლა მე გთამაზობთ ფეგურთის თამაში. წავიდეთ, ვითამაშოთ. გიორგის წავიყვან, კაფში დავიყენებ. და ბექ ხო გავიყოთ ვითამაშოთ. ეხა ეხა ხონჭირდება. ერთად წავიყვან. მე იმაში რა ქვია, ბევრთან ერთად არ გამომიწევი ხარ, იმედე კარგად ნახე ეს ვიდეო. მე გამოგიწვია პირისპირ დებატებში და მეორე ტურში რომ დავიშვათ პირისპირ დებატებში, მე რა ფეგურთიც იქნებოდა სხვა კანდიდატები. შეურაცხყოფას არ გეუნები. მეორე ტურში, მეორე ტურში რომ დავიშვათ, მე რა გამოგიწვია, მე რა გამომიწახებ ეს. დიდი ბატონი. დიდი ბატონი, დიდი მადლობა. გემშვიდობით. ყოველ თუ ასეთი მატჩი გაიმართება რუსთავი ორი აუცილებლად იქნება. მეორე ტურის მერე არჩევნებში რომ დიდი მადლობა, დიდი მადლობა ყველას, ყველა კანდიდატს რომელიც იმყოფებოდა ჩვენთან პირდაპირ ეთერში, დიდი მადლობა ჩემს კოლეგებს ჟურნალისტებს და დიდი მადლობა ბაყურებელს რომელიც ჩვენთან ერთად იყო.